მოგესალმებით. აა დღევანდელი ვიდეო, როგორც ხედავთ, არის ყავაზე მანტიკით. არის ორი ვარიანტი, პირველი და მეორე. ჩაიფიქრეთ ერთ-ერთი, რომელსაც ინტუიციურად გრძნობთ, რომ არის უფრო მეტად თქვენი. და მე კი მივიღვა. დავიწყებ გაშლას რა, საკითხს. მანამდე შეგახსენებთ, რომ გამოიწეროთ ჩემი არხი და კომენტაროთ და ლაიქოთ. გაუზიაროთ თქვენს მეგობრებს და ვისაც პირადი კონსულტაციები გსურთ, უნდა დამიკავშირდეთ ნომერზე 511 14 91 78. ცოტა დაყირებებულია თუ მიჩვენება. აი ესე. პირველი და მეორე. დროებით გავხდეთ მეორეს და პირველი ვარიანტი ვინც აირჩიეთ თქვენთან რა ხდება. პირველ ვარიანტს ხოთაშორის ჭიქაზე დაწერია ერთიანი. ნახეთ თქვენთან შებრუნებული შეიძლება ჩანდეს ეკრანზე, მაგრამ ერთიანია ცალსახად. რაც იმას ნიშნავს, რომ რაღაც საკითხებთან მიმართებაში შეიძლება იგრძნოთ თქვენი თავი რაღაც ეს ლიდერულ პოზიციაში. შესაძლებელია რაღაც ახალს იწყებდეთ. ცხოვრების სხვა ეტაპზე გადადიოდეთ, სადაც თითქოს გიწევთ აკეთებთ ისეთი რაღაცეები, რაშიც შეიძლება მაინც და მაინც ეს დიდი გამოცდილება არ გქონდეთ დაგროვებული, მაგრამ იმდენად თავდაჯერებული და იმდენად შემართებით იწყებთ ამ საქმის კეთებას, რომ რაღაცნაირად მგონია, რომ საინტერესო შედეგზე შეიძლება რომ გახვიდეთ. არ გამოვრიცხავ იმასაც, რომ შეიძლება თუ ქალბატონები ხართ, ვინმე მამაკაცი დააგიდგეთ გვერდით და უშუალოდ მასთან ერთად არ მისი დახმარებით განახორციელოთ ეს პროექტი, თუ არა და მაშინ მამაკაცების შემთხვევაში მაშინ უბრალოდ თქვენ ჩახართ ესე რაღაც ესეთი მუქითმებით და წვერებიანი მამაკაცი ჩანს ამ ერთიანთან გვერდით და მაგის გარდაც ახლა აქ მეორე ხარეს რაც ახატია. ამ შემთხვევაში შეიძლება ითქვას, რომ სადღაც შეიძლება მოგიწიოთ გადაადგილება, წასვლა ისეთ ადგილას, სადაც შეძლებთ რომ ბევრი ისეირნოთ ფეხით და აი თითქოს რაღაცა ძალიან ნაცნობი, ძალიან მყუდრო, ძალიან კომფორტული გარემო იქნება იქ თქვენთვის. აი რაღაც სასიამოვნოდ გასატარებელი დრო გელოდებათ. სხვათა შორის აქ ჩანს კიდევ ესეთი რამ, რომ უახლოეს პერიოდში, მომავალში გიჩანთ რაღაც ახალი ცოდნის შეძენა, ან ისეთი ინფორმაციის გაგება, თუნდაც სხვა ადამიანზე ნაკლებად. უფრო მგონია, რომ ეს ეხება თქვენს განვითარებას, თქვენს სწავლას, თქვენს ცნობიერების ამაღლებას. და სხვათა შორის ეს ცოდნა იქნება თქვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ძალიან ბევრ რაღაცას გადააფასებთ, უფრო სხვაგვარად შეხედავთ, სხვანაირად ფიქრს დაიწყებთ და ძალიან გაგზრდით პიროვნულად და თითქოს აი რაღაცა ტრანსფორმაციული იქნება თქვენთვის მაგ რაღაც ინფორმაციის შეძენა. ძალიან ცალსახად და მკვეთრად ჩანს 100 და აი ამ 100-თან დაკავშირებით გიჩანთ სიხარული. თუ თვითონ თქვენი სახელი თუ იწყება ამ ინიციალზე, ხო, პირდაპირ უშუალოდ თქვენთან მიმართებაშია ეს სიხარული, თუ არა და აი თქვენს მეგობრებს, თქვენს ახლობლებს, ვიღაცას ვისიც სიკეთეს გაგიხარდებათ, აი მასზე გაიგებთ რაღაც კარგ ამბავს. შეიძლება უახლოეს პერიოდში მოგიწიოთ ვინმესთან სტუბრად მისვლა, რომელიც რაღაც აი ახალ დაქორწინებული წყვილი როა და პატარა ბავშვი რო ყავთ ვინმე ესეთთან შეხვედრაც გიჩანთ და გელოდებათ და სხვათა შორის მომავალში, ოღონდ ცოტა უფრო ესეთ შორეულ მომავალში გიჩანთ
წარმატება. ოღონდ როგორი წარმატება იცით? აი ამ თქვენი მიზნისკენ რომ ძალიან რთულად და ძალიან ესე აღმართიან გზას რომ გადიხართ, მაგრამ თქვენ ხართ ისეთი მონდომებული და ისეთი მოტივირებული და ისეთი თავდაჯერებულიც, რომ მიუხედავად აი ამ სირთულეებისა, მაინც წინ მიდიხართ რა. აი მე ვხედავ იმას, რომ აი ხა ჭიქაში რაც ჩანს, რომ ძალიან მიზანდასახული ადამიანები უნდა იყოთ, ეს ნუ აქაც ჩანდა, მაგრამ აქაც კიდე მეტად მიმტკიცდება. და სხვათა შორის მინდა გითხრათ, რომ ძალიან ბევრი არ დაგრჩათ. აი ცოტაც მოითმინეთ, ცოტაც აიტანეთ ის სირთულეები, რაშიც ხართ და საბოლოოდ მოახერხებთ იმას, რომ დატკბეთ თქვენი შედეგით. კიდე აქ რა არის? მომავალში. ოღონდ ეს მომავალი რაღაცა 2 კვირის ან 1 თვის ვადა კი არ არის, ცოტა უფრო აი თუნდაც 1 თვის მერე, აი 2 თვის მერე, აი ცოტა უფრო შორეულ პერსპექტივაში ვიძახი. რაღაცნაირად თქვენთვის ოჯახური სიტუაციები, ოჯახური გარემოებები, ან თქვენი ოჯახის წევრები, მოკლედ აი რაღაც ოჯახთან დაკავშირებით მოგიწევთ თქვენი ყურადღების და ენერგიის დათბობა და გამახვილება, იმიტომ რომ აქ გიჩვენთ რუნა ოდალა და მგონია რომ ან ვიღაცეებისთვის შეიძლება პირდაპირ მნიშვნელობით რაღაცა ოჯახის შექმნის პერსპექტივასაც ნიშნავდეს, თუ ვინმეს თქვათ დაქორწინება აქ გეგმაში. ან არა და უბრალოდ თქვენს ნათესავს ან თქვენს ოჯახის წევრს შეიძლება რაღაცა ყურადღება და დროის დათმობა დაჭირდეს თქვენგან. მაგრამ ვიღაცებთან გეუბნებით ეს შეიძლება დაქორწინების პერსპექტივასაც კი ნიშნავდეს. თუ პირდაპირ დაქორწინება რა მინიმუმ ისეთ ადამიანს შეიძლება შეხვდეთ, რომელთანაც სამომავლოდ მე რაღაცა განავითაროთ ურთიერთობა მაგ ფორმატში. ეხლა ამ წუთას რაც გიჩვენთ, აი ეხლა აწმყოში. თითქოს რაღაც ახალი შესაძლებლობები ან ახალი უნარები, მოკლედ რაღაცა ისეთი ამბავი, რასაც დიდი ხანია ფიქრობდით, დიდი ხანია გეგმავდით, თითქოს აი რაღაცა რაც თქვენში შინაგანად დიდი ხანი იხარჯებოდა, აი ამან ეს უცებ ერთიანად ამოფეთქა და აი რაღაცის გამოხატვა დაიწყეთ, რაღაცის გამოტანა და აი რაღაცას თითქოს აჩვენებთ საზოგადოებას, რომ აი ნახეთ, მე შემიძლია, მე ამას ვაკეთებ, აი რაღაცას ამტკიცებთ თითქოს და მარტო დამტკიცება არ არის, უფრო თვით გამოხატვაა ჩემი აზრით. რაღაცები რაც ძალიან დიდი ხანი გინდოდათ, უფრო მგონია რომ ეხლა ან უკვე აიხდინეთ და პროცესში ხართ, ან არა და აი ძალიან მალევე მოახერხებთ აი თქვენს შინაგან რაღაც სურვილების გარეთ გამოტანას და გამოხატვას და არის ხოთა შორის რაღაც ისეთი სფერო, რაღაც ისეთი საქმიანობა, რაშიც ცდილობთ, რომ მაქსიმალურად გამყარდეთ, ასე ვთქვათ, ფესვები გაიდგათ და სხვათა შორის მე აქ რასაც ვხედავ, ძალიან ესე წარმატებით მიდის ეგ პროცესი, რაღაცებს ძალიან ესე ამყარებთ და სტაბილურობის შეგრძნებას გიქმნით ეგ ყველაფერი. კიდევ კიდევ გიჩვენთ დედაშვილი. იცით როგორი არ თითქოს დედას მოყავს შვილი. არ ვიცი თქვენთან მოყავს თუ თქვენ თვითონ გყავთ, უბრალოდ პატარაა ეს ბავშვი რა, რაღაცა აი რამდენიმე წლის. იცით როგორი ხასიათის ხალხია, აი ზოგადად მშვიდები და უკონფლიქტოები, მაგრამ აი თავისი შვილისთვის რო დაჭირდეს, ალბათ ცოცხალს რო შეჭამს ადამიანს, აი ეგეთი ქალია. კიდევ
აი თითქოს არის აქ ვიღაცა ადამიანი, რომელიც რაღაცნაირად ისე იქცევა, ან ისე ლაპარაკობს, რომ თითქოს აი რაღაცას გაჩვენებთ, რაღაცას გიხსნით, ან უფრო აი თავისას ნაკლებად მგონია, რომ აი თითქოს აი გიხსნით, რომ აი შენ თუ ეხლა ამას გააკეთებ, მომავალში მოყვება ესეთი და ესეთი შედეგი. ანუ რაღაცა თითქოს დაგეგმარებასავით, ანუ რაღაცა სტრატეგიასავით გაძლევთ შეიძლება, რომ აი რაღაც აი გიხსნით, რომ მომავალში ამას რა შედეგი შეიძლება მოყვეს. ნუ ერთი რომ რაღაც ესეთ ასე ვთქვათ, ტაროს და ყავის კონსულტაციებს შეიძლება რომ ხშირად უსმენდეთ, ნუ ეს ისედაც ცხადია, ხო? მაგრამ აი ამის გარდაც მგონია კიდე, რომ აი თითქოს რაღაცა აი ჩვეულებრივ ან მეგობარი ან თანამშრომელი ან ოჯახის წევრი ვიღაცა რომელიც გეუბნებათ, რომ შენ თუ ეხლა ამას გააკეთებ, მერე მოყვება ესეთი და ესეთი შედეგი, ანუ რაღაც და სხვათა შორის ძალიან გუახთილია და ძალიან საზრიანი ადამიანი, რომელიც მართლა თავის გამოცდილებას გიზიარებ თავის ამბავში და რაღაც ისეთი ლოგიკურად მოაზროვნე ადამიანია. აი იცით როგორი ადამიანია, თავის ცხოვრებაში თვითონ არის პასუხისმგებელი ყველაფერზე და თვითონ რომ იღებს ყველანაირ პასუხისმგებლობას და თვითონ რომ მართავს გულწრფელად აი თავის ცხოვრებას, აი ეგეთი ადამიანია და თქვენს გიხსნით, რომ აი ეს რო გააკეთო, ნუ რაღაცა კარგი იქნება ამ ნაწილში, ცუდი იქნება ამ მხრივ და ნუ რაღაც. ლაპარაკობდი ამ ადამიანზე, ხელი მომუხდა და არკანი ჰერმიტი გადმომიტრიალდა აქედან. ჰერმიტი საკაც გითხარით, რომ ძალიან ჭკვიანია თქო და აგერ და როსკენაც დასტური მოვიდა. ძალიან ჭკვიანი და ბრძენი ადამიანია, ნამდვილად ეს ადამიანი, ვისთანაც საუბარი გიწევთ. მოდი გავხსნათ გული. ვიღაცა თითქოს რაღაცას თავისას გიყოფს თუ ჩუქნით თუ აი ვიღაცა ძალიან კეთილი ესეთი ბუნჩულა ხასიათის ადამიანი რაღაცას გიზიარებთ. ან გჩუქნით, ან თავისას გიყოფთ, ან ნუ არ ვიცი რაღაცა ესეთი ძალიან სასიამოვნო სიუჟეტი ჩანს ახლა აქ გულში, რასაც ვიყურები. და რასაც ვხედავ. ფაქტობრივად პირველი ვარიანტისთვის სულ ეს იყო. მე ხა გადავალ მეორე ვარიანტზე. არ დაგავიწყდეთ დალაიქება და კომენტარება. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია თქვენი უკავშირი და აქედანაც მადლობას შემოგითვლით ყბილას, ვისაც აქვს ხოლმე იმის სურვილი, რომ ღიად გამოხატოს თავისი მადლიერება იმ გაცემული ენერგიისთვის, რასაც ვთქვათ მე თქვენთვის ვაკეთებ. ეხლა მეორე ვარიანტთან რა ხდება? მეორე ვარიანტთან ვხედავ ესეთ რაღაცას, რომ თითქოს არის რაღაც ესეთი იდეა, მოსაზრება, თითქოს აი რაღაცაში შანსი მოგეცათ, შესაძლებლობა და მაქსიმალურად გინდათ, რომ ეს შესაძლებლობა გამოიყენოთ, ხელიდან არ გაუშვათ და აი ძალიან ფრთხილად ეკიდებით ამ ამბავს, აი თითქოს რაღაცა ძალიან სათუთია ეს თემა თქვენთვის რა. ეს ნებისმიერ თემას და სფეროს შეიძლება ეხებოდეს, გნებავთ პირადს, გნებავთ კარიერას, არ ვიცი, აი რაღაცა რაშიც თვლით, რომ აი თქვენი შანსია და ჯერ ძალიან პატარაა ეს ამბავი და აი მაგის შიში გაქვთ, რომ სანამ ახლა ეს ამბავი გაიზრდება და მოძლიერდება, რომ აი რაღაცა არ დავაზიანო, ან სხვა არ შემიშალოს ხელი და ნუ აი რაღაცა ეგეთი განწყობა გიჩანთ ახლა ამ წუთას ჯერჯერობით, რასაც ვხედავ. ასევე ვხედავ
თქვენს შემთხვევაში რა შეიძლება ვიღაც ახალი ადამიანი გაიცნოთ საერთოდ ან რაღაცნაირად ესეთი საინტერესო ფორმატში გადავიდეს თქვენი ურთიერთობა ვინმესთან, სადაც აი რაღაც მაქსიმალურად კომპრომისზე შეთანხმებულად, აი ძალიან სასიამოვნო კომუნიკაცია გიჩანს, ვაფშე თან რატო გამოვიყენე საერთოდაც მგონია რომ აი ახალ ძალიან სასიამოვნო მეგობარს თუ თანამშრომლს, მოკლედ ვიღაცას გაიცნობთ, რომელთანაც ძალიან კომფორტულად იქნებით და სხვათა შორის აი ამ თქვენს ურთიერთობას შემთხვევითი გადაკვეთა და შემთხვევითი ნაცნობობა არ ქვია. თქვენ ერთმანეთს უნდა შეხვედროდით, აი რაღაცა კარმული ადამიანები ხართ ერთმანეთისთვის და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არ არის აუცილებელი რომ ეს პარტნიორი იყოს, აი ნებისმიერი ტიპის ურთიერთობა შეიძლება იყოს რა. თქვენ ერთმანეთს უნდა შეხვედროდით და თქვენს ურთიერთობას ხელი არ შეეშლება. თქვენი ურთიერთობა ბევრი წლები გაგრძელდება მომავალშიც. აი რაღაცნაირი მფარველობა აქვს აი ამ თქვენ ორის ერთად თანამშრომლობას თუ მეგობრობას თუ სიყვარულს თუ რაც არის. და სხვათა შორის ეს ადამიანი, ვისაც თქვენ გაიცნობთ, საკმაოდ ესეთი ძლიერი ხასიათის ადამიანია. საკმაოდ ბევრი გამოცდილებაც დაგროვებული აქვს ცხოვრებაში. ზუსტად იცის სად როგორ მოიქცეს. თავს რო არავის არ დააჩაგვრინებს, მაგრამ არც თვითონ რო არ დაარღვევს სხვის საზღვრებს, აი ეგეთი ადამიანია და თქვენ მასთან შედარებით ბევრად თითქოს პატარა ხართ თუ გამოუცდელი თუ ну არ ვიცი, ანუ ეს ადამიანი ძალიან ჭკვიანია და ძალიან გამოცდილიც. და აი თქვენში ხედავს რაღაც პოტენციალს, რესურსს და თითქოს უნდა რომ დაგეხმაროთ და ხო აი ეს რესურსი რაც გაგაჩნიათ, უნდა რომ ტყუილად არ გაიფლანგოს და რაღაცნაირად გიბიძგოთ იმისკენ, რომ სწორ დროს სწორ ადგილას აღმოჩნდეთ ხოლმე, იმიტომ რომ ამ ადამიანს თითქოს უკვე გავლილი აქვს ის გზა, რასაც თქვენ ახლა გადიხართ და რაღაცნაირად ცოტა ემპათიის მომენტი აქვს თანაგრძნობის, რომ აი სირთულეები რაც თვითონ თავს გადახდა, უნდა რომ თქვენ მარტივად გაიაროთ. არ გამოვრიცხავ იმას, რომ შეიძლება ეს იყოს კოლეგა, თქვენი თანამშრომელი, ვინმე შეიძლება უფროსიც და აი რო გიყურებთ და გხედავთ მისთვის რაღაცა ძალიან ნაცნობი ის მდგომარეობა, რაშიც ხართ და აი ამიტომ შეიძლება კიდევ უფრო მეტად რომ ცდილობდეს თქვენს ხელშეწყობას. მეგობრებო, გიჩანთ ასევე 100 R და ციფრი 3. ну შეიძლება ეს იყოს რაღაც 3 დღე, 3 კვირა, 3 თვე, თუ არა და ნუმეროლოგიურ თვალსაზრისით რო ვიმსჯელოთ, ეს ამ შემთხვევაში რაღაცა მგონია რომ თქვენს ფინანსურ თუ მატერიალურ მდგომარეობას შეიძლება ასახავდეს. დადებით ნაწილში, დადებით ასპექტში, თითქოს აი თქვენ გაქვთ მაგის განცდა, რომ რაღაცა აი მყარად ხართ, სტაბილურად ხართ. აი მიუხედავად მაგ ყველაფრისა, სხვათა შორის შეიძლება გქონდათ რაღაც ეგეთი პერიოდიც, როცა ემოციურად იყავით ძალიან ესე დასტრესილი და რაღაცას ნერვიულობდით და განიცდიდით, მაგრამ მგონია რომ ეგ ცოტა ხნით გაგრძელდა, აი თითქოს ის რაღაცა დღე გქონდათ ეგეთი თუ არ ვიცი, კვირა თუ რაღაც. მაგრამ აი ეგ სტრესიც და ეგ ამბავიც, რაც თან გადაგხდათ თავს უფრო სწორად, თითქოს ემსახურება თქვენს ტრანსფორმაციას, თქვენს პიროვნულ ზრდას. თითქოს მაგ ყველაფერმა უნდა შეგცვალოთ, უნდა გაგაძლიეროთ, გაგასხვაფეროთ. და იცით რა არის ზუსტად ეს მდგომარეობა, რაშიც ხართ, უფრო მეტად თქვენი გდებდით თქვენ თავს მაგ მდგომარეობაში და ვერ ხედავდით იმას, რომ გარშემო იყვნენ ადამიანები და რაღაცა თქვათ სიტუაციები, რაც სინამდვილეში გეხმარებოდათ
გეხმარებოდათ, ნუ როგორ. ეს თქოს არსებობდა შანსი იმისა, რომ ყველაფერი მარტივად გაგეღოთ, მაგრამ იმდენად ჩაფლული იყავით თქვენს ემოციებში, რომ გარშემო ვეღარაფერს ვეღარ ხედავდით. აი, ეგეთი სიტუაცია გიჩანთ. უფრო გულახდილად რო გითხრათ. ასო ქ გიჩანთ, ოღონდ ძველ ქართულად. ქეთო მაგალითად ქრისტინე რა ვიცი ხა ბევრი სახელი არ მახსენდება ქ-ზე, მაგრამ თქვენ თუ გენიშნებათ. სხვათა შორის არ ვიცი, ვინმე შეიძლება ყავდეთ მეზღვაური, ვინმე ნაცნობი? ვიღაცებთან შეიძლება პირდაპირ მნიშვნელობით ნიშნავდეს და მართლა ვინმე მეზღვაური ყავდეთ, ან თქვენ აპირებდეთ სამუშაოდ გემზე წასვლას, ან თუ არა და უბრალოდ შეიძლება თქვენს ფიქრებში და სურვილებში იყოს საზღვარგარეთ წასვლა თუნდაც. იმიტომ რომ გემი არის რაღაცა მოძრაობა, გადაადგილება, მოგზაურობა. ციფრი 8 დაიმახსოვრეთ, მეგობრებო. 8 და აი ამ ციფრ 8-სთან მიმართებაში გიჩვენთ ეგეთი სიტუაცია, რომ რაღაცები რაც მანამდე არ გამოგდიოდათ და რაღაცები რაც ცოტა საფლაფორთო იყო და დროში იწელებოდა თითქოს აი ამ არ ვიცი 8 დღეში ან ციფრ 8-ში ან მერვე თვეში რაღაცები თითქოს აი ამ რვიანთან დაკავშირებით მე უფრო აი რაღაც აი მაგ პერიოდამდე უნდა მიხვიდეთ და მე უფრო მარტივად წავა ეს ამბავი, უფრო დაუბრკოლებლად. არ ვიცი, აი ნოტი გიხატიათ და რაღაცა სიმღერა ცეკვა, ვინმე შეიძლება უბრალოდ რაღაც ეგეთ გასართობ სიტუაციაში აღმოჩნდეთ, ვიღაცები შეიძლება თქვენ თვითონაც უკრავდეთ, მაგრამ ფაქტია რომ რაღაც ძალიან პირდაპირ ჩანს ეს ნოტი. სხვათა შორის უნდა ვთქვა, ვიღაცა ასაკოვანი ქალბატონისგან ჩანს ჭორაობებიც. ოღონდ ჭორაობა უფრო ნაკლებად, აი ენის მოტანასავით შეიძლება რომ იყოს. იმიტომ რომ მე ვხედავ აქ ახალგაზრდა ქალბატონს და ასაკიან კიდე ქალს, ოღონდ ის ასაკიანი არის რაღაცა ბევრად უფრო ესეთი ენაწყლიანი და ლაპარაკი რო უყვარს და ენების აქეთ-იქით წაღება, ეგეთი სიუჟეტი და სხვათა შორის ეგეც არ გამორიცხოთ, რომ თუ კი ბევრია ესეთი თქვენს გარშემო შუახნის ასაკს მიღწეული და გადაცილებული ხალხი არ გამორიცხოთ იმას, რომ რაღაცნაირად თქვენზე ჭორაობდნენ, იმიტომ რომ ოღონდ ეს ჭორაობა და უაზრო სისინი მინდა გითხრათ, რომ გამომდინარეობს იქიდან, რომ თქვენ ხართ ბევრად უფრო მიზანდასახული, ბევრად უფრო, ანუ მგონია რომ ახალგაზრდა ქალბატონები მიყურებთ უფრო მეტად რა, ეხა მამაკაცებმა შეგიძლიათ თქვენ თავზე მიიღოთ, მაგრამ აქ უფრო რაღაც ესეთი ვაიბი მოდის ქალბატონებს. მაგრამ მოკლედ შინაარსი არის ეგ, რომ თქვენ რო რაღაცა ახალგაზრდა ხართ, ბევრად უფრო მეტი რესურსი რომ გაქვთ. თუნდაც ფიზიკურადაც რო უფრო ლამაზი ხართ, თუნდაც მენტალურადაც რო უფრო ერგებით იმ სტანდარტებს, რასაც თანამედროვე სამყაროში, თუნდაც სამსახურებში ითხოვენ, თუნდაც აი ანუ მოკლედ უფრო მეტად არის შური რეალურად. თუ ლაპარაკობენ და ჭორაობენ ისევე მხოლოდ მართლა შურიდან გამომდინარე, იმიტომ რომ აქ ხა რაც ჩანს ეგ არის, რომ თითქოს ხედავენ იმას, როგორი უკეთესი ხართ მათთან შედარებით
და მიუხედავად იმისა, რომ თქვენ შეიძლება არ აგრძნობინებდეთ ვინმეს და ესე უხეშად არ მიმართავდეთ და რაღაცას არ ამეტებდეთ, მაინც კომპლექსდებენ ეს ადამიანები თქვენს ფონზე. ძალიან სამწუხაროა, მაგრამ ეგეთი რაღაცა ჩანს და სხვათა შორის დაჟე იმასაც კი ვერ იტანენ, რომ აი თქვენ რომ მაგ გარემოდან წამოსვლის პოტენციალი გაქვთ, ანუ ხედავენ იმას, რომ თქვენ რომ რაღაცა არ მოგეწონოთ, უბრალოდ შეგიძლიათ ადგეთ და მაგ გარემოდან წახვიდეთ, იმიტომ რომ თქვენ აი მთელი ჰორიზონტი გაქვთ გადაშლილი, ანუ ყველა რესურსი რა, ანუ სადაც გინდათ, როგორც გინდა მაგას იზავთ და თვითონ თითქოს არჩევანი არ აქვთ. ეგეთი შთაბეჭდილება მრჩება და აი მაგასაც ვერ იტანენ, რომ თქვენ შეგიძლიათ მათ გარემოს თავი დააღწიოთ. აი მაგასაც ვერ იტანენ ხალხო, აი არ ვიცი. და ზუსტად აი სხვათა შორის წეღან რო კი ეხა დავინახე რა, აი ძალიან მიიყვა ლოგიკურად. წეღან რო გეუბნეოდეთ, თავიდან რო დავიწყე გაშლა, რომ რაღაცა შანსი გეძლევა თქო და ძალიან უფრთხილდებით აი ამ შანსს თქო. ზუსტად ეგ არის. სხვათა შორის არ გამორიცხა იმას, რომ თქვენ შეიძლება ახალი დატოვებული გქონდეთ ძველი სამსახური, ან შეიძლება განიხილავდეთ სამსახურის შეცვლას და იცოდეთ, რომ ძველი კოლექტივი ან შეიძლება ვინმეს კონფლიქტური ოჯახური ვითარებები ჰქონდეს და ცალკე გადასვლა უნდოდეს, ეგ ვარიანტიც არ არის გამორიცხული. ყოველ შემთხვევაში, აი ეს არ ვიცი, ნათესავები თუ მეზობლები თუ თანამშრომლები თუ ვინც არიან, რაღაცა ვერ იტანენ იმ ფაქტს, რომ თქვენ უკეთეს რეალობაში შეგიძლიათ ცხოვრება და ამ უკეთეს რეალობაში ყოფნის შანსი მოგეცათ. თქვენ თვითონაც იცით, რომ ეგ შანსი გაქვთ და ძალიან უფრთხილდებით და ჩემი რჩევა იქნება აი აქვე, რომ ბევრი არ ილაპარაკოთ იმ ახალ შანსზე და რესურსზე, რაც გაქვთ, რომ არ იყოს მერე იმის განცდა, რომ აი თვალი მეცა და რაღაცები. ამიტომ იყავით ჩუმად, არ ილაპარაკოთ ბევრი თქვენს მიზნებზე და გეგმებზე. და მშვიდად მიყევით იმ დინებას რაშიც აღმოჩნდით დინებას რა, ანუ იმ ენერგეტიკულ ნაკადში, იმიტომ რომ თითქოს თქვენ იმსახურებთ რეალურად, რომ შეიცვალოთ უკეთეს პირობებში ყოფნისაც, რატომაც არა. გულში. გულში გიჩვენ სხვათა შორის აი ვიღაცა ხუჭუჭა ქალბატონია. მოკლე ხუჭუჭა ვარცხნილობას შეიძლება ატარებდეთ. ან თქვენ გაქვთ ეგეთი სტილი, ან თქვენ იცნობთ ვინმეს ეგეთი ვიზუალით და სტილით და აი ამ ქალბატონს და ამ გოგონას შეიძლება შეხვდეთ და არ გამოვრიცხავ იმას, რომ აი ამ თქვენი ვიღაცა ყოფილი ნაცნობი, ან შეიძლება ეხლაც გაქვთ კომუნიკაცია, მაგრამ უფრო მგონია, რომ ვინმე ძველი ნაცნობია, რომელსაც აი ხალხმრავლობაში შეხვდებით. შეიძლება ქუჩაში, შეიძლება მეტროში, ტრანსპორტში, არ ვიცი, სადღაცას ბევრ ხალხში შეხვდებით. აი ამ ადამიანს და რაღაცნაირად ძალიან დაღლილი და დასტრესილი და თქვენს როგორ გიყურებთ, იცით, რომ აი რაღაცა აი თავი აღარა აქვს, რომ რამე გითხრათ თუ რაღაცა მგონია, რომ შეიძლება კონფლიქტური ურთიერთობასავით გქონდათ. და ცხოვრების ამ ეტაპზე ისეთი გადაღლილი იყოს, რომ იმის შნოც არ გქონდეს, რომ თავი კარგად დაიჭიროს თქვენთან ურთიერთობაში და არ დაგნახოთ, რომ ეგეთ სტრესში, ანუ უკვე ვეღარ უკლავდება ადამიანი და ამიტომ ვერც კი მალავს, ვერც თამაშობს, რომ ვითომ კარგად არის, იმიტომ რომ არ არის კარგად. გულში. გულში გიჩვენთ ვიღაცა მამაკაცი, რომელიც დაახლოებით ну 30-35 მიღწეული, даже ცოტა მეტიც შეიძლება იყოს და არის ცოტა ტანდაბალი, თქუნა ჩასხმული არის ბიჭია თუ კაცია, მაგრამ აი რაღაცა მასთან შეხვედრას, აი სხვათა შორის ვიღაცებისთვის, ვისთვისაც ეს აქტუალურია, ძალიან გავს სასამართლო იმას, რა ქვია, დარბაზს. და იმ მოსამართლე, ვინმე გეცნობათ ეგეთი ვიზუალით, თუ იმის ფიქრში ხართ, რომ მოსამართლე ვინ შეგხვდებათ, აი არ ვიცი, აი გარეგნობა აგიხსენეთ, დაბალი პუტკუნა, მუქი ფერის თმები აქვს. ვაიმე ხალხო მართლა სასამართლოს სცენარია. ну ეხლა ვინც ცხოვრების ამ ეტაპზე
არ ხართ სასამართლოებით დაკავებული, მაშინ შეიძლება თქვენ აღმოჩნდეთ უბრალოდ ეგეთ სიტუაციაში, სადაც თქვენი რაღაც კონკრეტული ქცევა ვინმემ განსაჯოს და ცოტა გაკრიტიკოს თუ აი ვიღაცამ გადაწყვიტოს, რომ აი შეუძლია რომ თქვენი ქცევა შეაფასოს, რამდენად სწორი ან არასწორი ყავით, სულ მინიმუმ, მაგრამ ვიღაცებთან პირდაპირ სასამართლოა რა. სასამართლო და სხვათა შორის აი ბავშვიც ჩანს იქ და ვინც მშობლები ხართ, მაგალითად შეიძლება ეს იყოს რომ აი მაგალითად სკოლიდან რაღაცა საყვედურივით მოგივიდეთ თქვენ შვილზე ან ნუ რაღაცა ეგეთი შეიძლება რომ იყოს რა. უბრალოდ კარგად გაარკვიეთ, კარგად მოусმინეთ ორივე მხარეს და წინასწარ დასკვნების გამოტანის გარეშე არ მიიღოთ გადაწყვეტილებები. მოკლედ, ეხლა უნდა დაგემშვიდობებით, ჩემო ვაიმე, რა მჭირს დღეს? დაგემშვიდობებით, ჩემო ძვირფასებო. შეგახსენებთ, რომ პირადი კონსულტაციებისთვის მიკავშირდებით ნომერზე 511 14 91 78. ეხლა გემშვიდობებით და წარმატებებს გისურვებთ. ნახვამდის.